მოვითხოვთ რომ დაისაჯოს ბაჩო ახალანი მიკროფონი გამიტო აი აი უნდა დაისაჯოს აუცილებლად მხოლოდ გადადგომა არაფერი არ არის რა აი ეს ბიჭები რომლებიც ამდენ წამებაში იყვნენ რისთვის თვითონ უნდა გამოცადოს ყველაფერი თავის თავზე რა არის ტკივილი სიმწარე და სამშობლოს ღალატი რა ხო ჩემი არ მინახია ჩემი პატიმარი და რა უნდა გაქვთ იმედი რომ ნახავთ აპლებს ნახავთ კი მაქვს იმედი ხამარიტი დრამე მდგომარეობის შესახებ არაფერი არაფერი არ გამოდიან და იძახია კარგად არიან მაგრამ მე ჩემი თვალით უნდა ნახო როგორია დიახთა ტურკუში თუ ნახთან განცხადებები თუ მოისმინე დაგაიმედეთ რაიმე კი გვაიმედეთ და რა იქნება არ ვიცი ხე რა მოთხოვნები გაქვთ ეხლა კონკრეტულად როგორ შობოთ პატიმრის და შაბა და ისაჯა მოექცნენ როგორც ადამიანს შეეფერება ისე ნორმალურად გათავისუფლებას მიარ ხოულობ რამე ინფორმაცია ხარ გაქვთ მდგომარეობის შესახებ ამჟამინდელი რაიმე კომუნიკაცია არაფერი არ როგორ არის ციქიურა დაავადებულია სამი წელი ისეს სვისი გულის ისაი და ეხლა არის თვით როგორ არის არ მაგის ფორცოდა არაფერი არ ვიცი მე არაფერი არ ვიცი солидарობას უცხადებს პატიმოს მაქსიმალურად და ვაპროტესტებთ იზალადობას რაც ამ ბოლო დროს სიხეებში დააფიქსი რამ ვიდეოებმა და გვერდში უდგავა სტუდენტობა რა სიმშვიდისკენ მოგიწოდებთ. შვიდად იყავით. ჩვენ თქვენთან ვართ. გუში ჩვენ რეზიდენციასთან გავაკეთეთ განცხადება. გვიან რომ გადამდგარიყო ბაჩო ახალია და დასჯილიყო. ამისთვის მეუწი 24 საათი პრეზიდენტს. ჩვენ ძალადობას, ყველანაირ ძალადობას, არ ვემხრობით ძალადობას. ბაჩო ახალია გადადგა და ეხლა მოვითხოვთ მის დასჯას და მის დასჯის პროტესტს გავაგრძელებთ ისე სუფთახელებით, როგორც დავიწყეთ და ასე მივიყვანთ ბოლომდე სანამ ბაჩო ახალია არ დაისჯება. ახალიას გარდა ითხოვთ კიდევ ვინმეს პასუხებას მიცემას. ჯერჯერობით სტუდენტების გადაწყვეტილება არის რომ დაისაჯოს ბაჩო ახალია და შემდეგ გადაწყვეტილებებს კიდევ მივიღებთ და ცნობილია ყველასთვის რომ ეხლა ბაჩო ახალიას გარდა ხოები არიან კიდევ მკვლელები, მერაბიშვილი, ადეიშვილი და უშუალო ყველაფრის დამკვეთი სააკაშვილი, რომელიც ურცხვად გამოდის და ამბობს, რომ მე არ ვიცოდი ამ ყველაფრის შესახებ, რომ პატრონებს აწამებდნენო და ჯერჯერობით ჩვენი მოთხოვნა არის ბაჩო ახალიას დასჯა და სხვა მოთხოვნებს გავახმაურებთ სხვა დროს, სხვა აქციებზე. დღეს აღარ აპირებთ, ხო? დღეს აღარ ვაპირებთ, იმიტომ რომ პატრიარქის მოწოდება იყო, რომ დღეს აქციები არ ქონოდა, მაგრამ აი უბრალოდ შინაგანად ვერ გავძელით სტუდენტებთან და გარკვეული ნაწილი მაინც მოვედი და პატიმრებს დაუდექით გვერდით. და დაარჩენ აქციას, სხვა დაგეგმოთ აქცია. ანუ არ ვიცით რა ხდება, ასე და სხვადასხვაობა ზოგი ამბობს რომ კიდე კლავენ პატიმრებს, ზოგი ამბობს რომ აწამებენ, ზოგი ამბობს რომ სიწყნარია და ანუ არ
სტუდენტები არ უნდა აყვეთ არავითარ ესეთ დეзинფორმაციას, არ უნდა აყვეთ არავითარ პროვოკაციას და უნდა ჩვენი მოთხოვნა უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. ჩვენ სტუდენტების აქციას კი არ უერთებით, ჩვენ უერთებით მოთხოვნას, რომ გაიხსნას ციხეები, არასამთავრობო ორგანიზაციების შეგუშვან ციხეებში და გვაჩვენონ რა მდგომარეობაში არიან პატიმრები. ამავდროულად ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ის ჯალათები, რომლებიც პატიმრებს აწამებდნენ, ჯერ კიდე არიან დარჩენილი ციხეებში და ბედავენ მუქარებს. მართ არის წამებას ვერ, მაგრამ ბედავენ მუქარებს. მე ამ ეტაპზე, სანამ არჩევნები არ დამთავრდება, ვფიქრობ, რომ არც ერთი ადამიანის პასუხისმგებლობაში მიცემას აზრი არ აქვს. თუმცა ესენი უნდა იქნენ ჩამოშორებული თანამდებობებს და ეს ამ ადამიანებს არ უნდა ქონდეს ხელმისაწვდომობა პატიმრებთან.